ჯამში შესაძლებლობა გექნებათ განიცდოთ ამ კუთხით. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ინკლუზიურ განათლებაზე და ინკლუზიური განათლების ხელშეწყობაზე. ამ კუთხით ჩვენ საქმიანობაში ჩართული იყო ბრიტანეთის საბჭო, რომელმაც უზრუნველყო წამყვანი ბრიტანელი ექსპერტების ჩართულობა ჩვენთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე, ინკლუზიური განათლება საწყის საფეხურზე. მონაწილეობა მიიღეს პედაგოგების გადამზადებაში და თქვენ იცით, რომ ეს სერვისები ასე თუ ისე ახალია სკოლაში და მუდმივად ჭირდება განვითარება და დახვეწვა. აქედან გამომდინარე, მართლაც გადაუდებლად მნიშვნელოვანი იყო ამ ერთულებით წამყვანი ექსპერტების, საერთაშორისო დონის ექსპერტების ჩართულობა. დაგეგმილია, რომ მომდევნო საფეხურებზე, საბაზო საფეხურზე, საშუალო საფეხურზე და განათლების სხვა საფეხურებზე ჩართულობა, რაც ვფიქრობ მნიშვნელოვანია. 2014 წელს საქართველოს შეუერთდა კონვენციას. შესაბამისად, ჩვენ 24 მუხლის ფარგლებში გვაქვს აღებული ვალდებულება, ყოველდღე უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შექმნათ თანაბარი პირობები განათლების მისაღებად. გვაქვს გარკვეული წარმატებები უკვე მიღწეული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რესურსების მხრივ, სერვისების მხრივ, მასწავლებლების მომზადების მხრივ, მაგრამ ეს ჯერ კიდევ განვითარებად ედაპზე და ჭირდება კარგად დაგვირებით მუშაობა. ამიტომ იმაც ვიტოვებთ, რომ ამ კუთხით საერთაშორისო დონეზე კიდევ გაგრძელდება მუშაობა. დღევანდელი კონფერენცია გახლავთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და ბრიტანეთის საბჭოს ერთობლივი ღონისძიება, რომლის მთავარი თემა არის ინკლუზია და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება. მოგეხსენებათ, რომ თანაბარი შესაძლებლობების შექმნა უმნიშვნელოვანესი ფასეულობა, რომელიც ბრიტანეთის საბჭოს კორპორაციული ფასეულობების საფუძველს ქმნის. ჩვენ ფიქრობთ, რომ საზოგადოება უნდა მოერგოს ინდივიდის საჭიროებებს და ამ პროცესში სკოლას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, უდიდესი ადგილი უკავია. კონფერენციის ფარგლებში მასწავლებლებს შესაძლებლობა ექნებათ გაეცნონ ამ კუთხით არსებულ მოწინავე, როგორც ადგილობრივ გამოცდილებას, ასევე ბრიტანულ გამოცდილებას. ხოლო კონფერენციის მეორე დღე მიეძღვნება უკვე კონკრეტულ seminars at the workshops from this parklebshi konkretul mnarchoebs gaikhrova. I'm here as a visitor on this. მოხარული ვარ, რომ ამ კონფერენციაზე მომიწვი. ძალიან სასიამოვნო ამ თემით დაინტერესება. რამდენიმე პედაგოგი უკვე იმყოფებოდა ბრიტანეთში და იკვლევდა ჩვენს გამოცდილებას ინკლუზიისა და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების სფეროში. შესაბამისად, ის ფაქტი, რომ ჩვენ ერთმანეთს უზიარებთ ქართულ და ბრიტანულ გამოცდილებას, ძალიან მნიშვნელოვანია. So they have their experience. I think actually one of the important issues is პირველი რაც უნდა გაკეთდეს, არ შეიძლება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების პირებს მარტო სამედიცინო კუთხით მიუდგეთ. ჩვენთვის თავარი და მნიშვნელოვანია, რომ ეს არის საგანმანათლებლო სფეროს განუყოფელი ნაწილი და პედაგოგებს უნდა ქონდეთ შესაბამისი ცოდნა, თუ როგორ უნდა იმოქმედონ და როგორ ასწავლონ ასეთ ბავშვებს. ცხადია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა ვიმუშაოთ მედიკოსებთან თუ ფსიქოლოგებთან და სხვა სფეროს წარმომადგენლებთან. მაგრამ უპირველესია, რომ დავიწყოთ განათლებიდან და პედაგოგებმა უნდა იმუშაონ ამაზე.